დავით ბუკაკობიშავიძე, თამარ კვირიკაძის პირადი ექიმი. მოგესალმებით, პატივცემულო მაყურებლებო. მე გახლავთ ბუკაკობიშავიძე. მოგესალმებით, ჩემი პაციენტი თამარ კვირიკაძე 28 წლის, რომელიც უკვე არის მეორე ფეხზე მე და არის ჩვენს ასე ვთქვათ პატრონაჟის ქვეშ. იღებს მონაწილეობას იმედის კლინიკის რეალურ შოუში მომავალი დედა. მისი პირადი ნომერი გახლავთ 101. მე მინდა ვთხოვო როგორც ჩემ ძველ პაციენტებს, ასევე ჩემ მეგობრებს, თუნდაც ატომაც არა მორაგბეებს, ჩემ გუნდელებს, რომ დაუჭირონ ხარი ქალბატონ თამარს და ამით რა თქმა უნდა პირდაპირ პროპორციულია ჩემი ხარდაჭერა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ წინასწარ გვერდში დგომისთვის და მე იმედი მაქვს რომ მე და ქალბატონი თამარი მე რაშუაში ვარ ან თამარი გაიმარჯვებს ამ რეალურ შოუში და ნამდვილად ეკუთვნის მას, ყველას ეკუთვნის რა თქმა უნდა, ყველა ორსულს და ყველა ღიყუციან ასე თქვა დედიგოებს მე წარმატებას უსურვებ, მაგრამ მე ამ ეტაპზე გამოდივარ თამარ კვირიკაძის ასე ვთქვათ გულშემატკივარი უფრო და გთხოვთ დაურეკოთ, დაუმესიჯოთ, დაულაიკოთ და ხარ დაუჭიროთ, სადაც გამივიდა ხა ჯეოსტაფის ხარც, მაგრამ მე მგონი კარგია ხარ დაუჭიროთ ქალბატონ თამარს, მისი ნომერია 101. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. დავით კობეშავიძე, ანა ჭუმბურიძის პირადი ექიმი. 32 წელია მე ან გინეკოლოგი ვარ და იშვიათად კი არა, საერთოდ არ მახსენდება ისეთი შემთხვევა, როდესაც მე საოპერაციოში ჩემს პაციენტთან ერთად ოპერაციის დროს მემღეროს და აი ამითი დამემახსოვრდა პირველ რიგში ულამაზესი გოგონა ანა ჭუმბურიძე, რომელიც ჩემი ორსულია და რომელიც მე ვამშობიარე 6 წლის უკან. და მართლაც ასე მოხდა. აი დღეს ანა მონაწილეობს ჩვენ პროექტში, გახლავთ ტყუპი ნაყოფების მატარებელი ორსული, საოცრად ლამაზი, საოცრად ორგანიზებული გოგონა. მე მხარს უჭერ ანას და საერთოდ ყველას მოგიწოდებთ, რომ ამ პროექტში ხმა მომცეთ მე და ანას, იმდენად რამდენადაც მე და ანა ვართ ტანდემი, დუეტი, რომელიც გამარჯვების შემთხვევაში გპირდებით, რომ პირდაპირ ეთერში აღვადგენთ ჩვენ ამ ჩვენ დუეტს სასიმღერო და ვიმღერებთ თქვენთვის. შეიძლება ეს საახალწლო სიმღერა იყოს, შეიძლება ეს მრავალჟამია იყოს, მაგრამ მე ძალიან მინდა, რომ თითოეულმა ჩემმა პაციენტმა, მისმა ახლობლებმა, ძველებმა თუ ახლებმა, ჩემმა მეგობრებმა ხმა მივცეთ ანა ჭუმბურიძეს, ნომერი 102. ანა ჭუმბურიძეს ხმის მიცემით მე მაძლევთ ხმას და მე რომ მომცეთ ხმას, ხო იცით მიმინოში როგორც არის, მე რომ მომცეთ ხმას, ეს ძალიან გამიხარდება. ხმა მიცეთ ანა ჭუმბურიძეს. დიდი მადლობა. ზაზა იმერლიშვილი, თამილა გელაშვილის პირადი ექიმი. ძირფასო მეგობრებო, ჩემო ორსულმა თამილა გელაშვილმა, რომლის პირადი ნომერია 103, გაიმარჯვა წინასწარ შესარჩევ კონკურსში ორსულთა შორის. გთხოვთ დაუჭიროთ მხარი. ამით მეც და იმედის კლინიკას ძალიან მადლიერები დაგჭირდით. მაია ბუდუკია, ქეთევან ლაბაძის პირადი ექიმი. ჩემი ორსული ქეთევან ლაბაძე იღებს მონაწილეობას იმედის კლინიკის რეალურ შოუში მომავალი დედა. ქეთევანი არის პირველადი ორსული, არის 23 წლის. ძალიან გთხოვთ ყველას მხარი დაუჭიროთ ქეთევანს. მისი საკონკურსო ნომერია 104. ბუკა კობეშავიძე, სოფიო ოქროაშვილის პირადი ექიმი. მოგესალმებით, პატივცემულო საზოგადოება. მე ვარ მეან გინეკოლოგი ბუკა კობეშავიძე და დღეს მინდა გთხოვოთ და მოგიწოდოთ, რომ ხმა მიცეთ სოფიო ოქროაშვილს, რომლის ნომერიც გახლავთ 105.
და მე ვიმედოვნებ რომ ჩვენი სოფიო გაიმარჯვებს, რა თქმა უნდა, ყოველას წარმატებას უსურვებ, ყოველ ჩვენ ორსულს, ყოველ ჩვენ მონაწილეს, ну ეგოისტი არ ვიქნები, უბრალოდ მინდა რომ სოფიომ გაიმარჯოს ამ პროექტში და ასევე ვინც ჩემ მეგობრებს Facebook-ზე, ჩემს პაციენტებს ორაგვეებს, რა თქმა უნდა, ვიდო მე ძველი ორაგვე გახლავთ, მე მინდა მოუწოდო რომ ხმა მიცემ კაბატო სოფიო ოქროაშვილს, რომლის ნომერია კიდევ ერთხელ ამბობ 105. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და წინასწარ გიხდით მადლობას მეც და კაბატონის სოფიოს. იმედია დავეხმარები სოფიოს უბრალოდ ამ ხმის, ასე თქვა, დაგროვებაში. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ წინასწარ. იზა ბაჯენიძე, მარიამ ჩანაძის პირადი ექიმი. მოგიწოდებთ ყველას, რომ ხმა მისცეთ მარიამ ჩანაძეს. ის მესამე ჯერ ხდება უკვე დედა, არის ძალიან პოზიტიური, ენერგიული, კარგი გოგონა და მინდა რომ გაიმარჯოს ამ რეალიტი შოუში. ნინო ჯაფარიძე, თამარ გაბრიჭიძის პირადი ექიმი. ძვირფასო მეგობრებო, თამარ გაბრიჭიძე 23 წლის არის ჩემი უსაყვარლესი ორსული, რომელიც მონაწილეობას ღებულობს იმედის კლინიკის რეალურ შოუში, საკონკურსო ნომრით 107. გემუდარებთ, მიეცით ხმა, დაუჭირეთ მხარი. წინასწარ ძალიან დიდი მადლობა.